სურს ნოვრუზ ბაირამი, გაზაფხულის შემოსვლის განახლების დღე, მიულოცო ყველა ჩვენს თანამოქალაქეს, ვინც ამ დღეს აღნიშნავს და მინდა ყველას უსურვო მშვიდობა, წარმატება მათ ოჯახებში და ჩვენს ქვეყანაში. ამას გარდა დღეს არის ასევე ჟურნალისტიკის, ქართული ჟურნალისტიკის დღე და მინდა განსაკუთრებით საპარლამენტო ჟურნალისტებს მიულოცო და უსურვო საინტერესო წელი. მადლობა თანამშრომლობისთვის, მადლობა საპარლამენტო ცხოვრების აქტიურად გაშუქებისთვის და გისურვებთ წარმატებას და საინტერესო ჟურნალისტურ საქმიანობას. დღეს ასევე არის დაუნის სინდრომის საერთაშორისო დღე და წლევანდელ წელს გზავნილი არის ჩვენთან ერთად და არა ჩვენთვის. და ვფიქრობ, მნიშვნელოვანი არის განსაკუთრებით საკანონმდებლო ორგანოსთვის, რომ ჩვენ გადაწყვეტილების მიღების პროცესში დაუნის სინდრომის მქონე ადამიანები ჩავრთოთ და მათთან ერთად ვისაუბროთ და გადავწყვიტოთ ის საკითხები, რომლებიც მათთვისაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის.